Კომპანია Microsoft-ის ცნობით რუსეთის ფედერალური უსაფრთხოების სამსახურთან დაკავშირებული ჰაკერების ჯგუფი სულ მცირე 2024 წლიდან აწარმოებდნენ ეგრეთ წოდებულ კიბერშპიონაჟს, ანუ იგივე კიბერჯაშუშობას მოსკოვში არსებულ დიპლომატიურ მისიებზე. საუბარი არის საელჩოებსა და საკონსულოებზე. კონკრეტულად Microsoft-ში არ ასახელებენ, რომელ ქვეყნებზე ხდებოდა მსგავსი კიბერშპიონაჟი, იგივე ჯაშუშობა წარმოებული. თუმცა კონკრეტულად ასახებენ დეტალებს პროცესი როგორ მიმდინარეობდა ეს. Microsoft-ში ამბობენ, რომ ეს არის პირველი ცნობილი შემთხვევა, მათთვის ცნობილი შემთხვევა, როდესაც კიბერდამნაშავეებმა ჯაშუშობისთვის გამოიყენეს ინტერნეტ სერვისის გზა, ანუ იგივე პროვაიდერი, მიუხედავად იმისა, რომ ადრე დაბალი სანდოობით ვაფასებდით იმ შესაძლებლობას, რომ დაჯგუფება აწარმოებს უცხოური და ადგილობრივი სუბიექტების წინააღმდეგ კიბერშპიონაჟს, ახლა პირველად შეგვიძლია დავადასტუროთ, რომ მათ აქვთ ამის გაკეთების შესაძლებლობა ინტერნეტ პროვაიდერის დონეზეც. ვკითხულობთ ბლოგპოსტში, რომელიც გამოქვეყნებული არის კომპანია Microsoft-ის ოფიციალურ ვებგვერდზე. როგორც უკვე გითხარით, დეტალურად აქვთ აღწერილი ნაბიჯ-ნაბიჯ თუ როგორ მიმდინარეობდა მთლიანად ეს პროცესი. Microsoft-ის თქმით, მოწყობილობებში რომელიც აქვთ დიპლომატებს, რომელიც დაკავშირებულია რუსულ ინტერნეტ პროვაიდერთან, ლოკალურად ადგილობრივ პროვაიდერთან და სატელეკომუნიკაციო ქსელთან ინერგება მავნე პროგრამული უზრუნველყოფა სახელად Apollo Shadow. ეს პროგრამა საშუალებას აძლევს ჰაკერებს შეცდომაში შეიყვანოს მოწყობილობა, რათა შემდგომ აიძულოს ეს მოწყობილობა, რომ ენდოს მავნე თაღლითურ ვებგვერდებს, რასაც თავის მხრივ შემდგომ ჰაკერული დაჯგუფება ვარაუდოდ იყენებს იმისათვის, რომ შეაგროვოს სადაზვერვო ინფორმაცია. ასევე Microsoft-ის დაკვირვებით FSB-სთან დაკავშირებული ჯგუფი თავის მავნე პროგრამას ნიღბავდა ანტივირუსული პროგრამა კასპერსკის ლაბორატორიის სახით. ამ მეთოდით Microsoft-ის შეფასებით ჰაკერები იღებდნენ წვდომას ინფორმაციაზე, როგორც უკვე გითხარით, მოწყობილობებზე და შემდგომ ასეთი კიბერ შეღწევის დროს ჰაკერებს ეძლევა შესაძლებლობა, რომ დააკვირდნენ მთლიანად ინტერნეტ ტრაფიკს, დააკვირდნენ თუ რას ყურებს და ნახულობს დიპლომატი თავის მოწყობილობაში, კომპიუტერში კერძოდ და შემდგომ ასევე მათ ეძლევათ შესაძლებლობა ჰქონდეთ ხელმისაწვდომობა კონფიდენციალურ ინფორმაციაზე.